Euroleague c'est mine à manquer seulement le goal à chat. Ah non, ou bien l'autre m'a ouï trop de pengan, on va lui sortir trop la très bas cela. Mais d'ailleurs, il m'a donné un autre ami. Ah là, j'ai cherché un propre. Un armot, c'est là, c'est tao ici. Mets, armin tout, un magram t'a mauvais. T'as qui c'était situation à roi, t'as un mia matriba. On met charis pour ma sorte d'arrivée. Charis 4 jours. სამშობლოს ადარა ჯოზეთ კი უბრალოდ მოგმართავთ რა გაიხსენეთ ის ჩვენი ომები 2008 წლის ომი მაგაზი ადრე რაც კი ომები იყო აფხაზეთის ომი აი ეს ერთი წელი გამონახეთ ჯარისთვის რა წამოდით იმსახურით არაფერი არ მოგივათ ამერთგან ცხოვრებაში არაფერი შეიცვლით ის ერთი წელი შეცილოთ ქვეყანას უბრალოდ კარგი იქნება რა თუ წამოხვით მე ვაპირებ წლებით ჯარის გაგრძელებას. მე ამაყება კიდევაც ფორმა რომ აცვია. მაგრამაც ვამაყობ და თელი ცხოვრება ამით ვიამაყებ რა. უბრალოდ მინდა რომ თქვენც იამაყოთ. რომ ქართველები ხართ. და ჩაიცით ჯარის ფორმა და იყავით. მადლობა ყურადღებისთვის და რა ვიცი. კარგად ძალიან დავით.